მშვიდობისა კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ ქრონიკას 11 საათზე ახალ ამბებს მე ნუცა ქავთარაძე გაგაცნობთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. წაღებული ავტომობილები და დატბორილი ჰიდროელექტროსადგური სვანეთში, ვითარება სტიქიის ზონაში. ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის ბრალდება. ირაკლი ოქრუაშვილს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ. სტიქიას ზემო სვანეთში დაბა მესტიაში მდინარე მესტია ჭალა ადიდდა, რასაც უეცარი ტალღური წყალმოვარდნა მოჰყვა. წყალდიდობამ ჰიდროელექტროსადგურ მესტია ჭალა 1-ის მიმდებარე ხეობა დააზარალა. რა ვითარება ამ წუთებში სტიქიის ზონაში, მარიამ ოიშხნელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ დავბრუნდით მესტია ჭალის ხეობიდან, სწორედ იმ ადგილიდან, სადაც ადიდებულმა მდინარის ტალღამ პირველი დარტყმა მიაყენა სვანეთი ჰიდროს მიერ აშენებულ მესტია ჭალა ჰესს. ადგილზე წყლის დონე შედარებით დაკლებულია, გუშინ გაცილებით დიდი იყო წყლის დონე. ჩვენ რომ მივედით ადგილზე, ახლაც კი შეიმჩნევა მდინარეში მანქანები, დაახლოებით 4 მანქანა ჩანს, თუმცა რამდენადაც ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია, მდინარეში დაახლოებით 10-მდე მანქანა არის. სწორედ ამ თემაზე პოლიციაში იყვნენ გამოკითხვაზე დაბარებული გიდები და ტურისტები, მათ მიაწოდეს ინფორმაცია, რა ადგილას ყავდათ მანქანები გაჩერებული, მიაწოდეს ასევე იმ ნივთების შესახებ ინფორმაცია სამართალ დამცველებს, რა ნივთებიც მათ ჰქონდათ მანქანაში. ჩვენ ჩავწერეთ რამდენიმე ტურისტი, რომელიც ამბობდა, როგორ წამოვიდა წყლის ტალღა და ასევე ფეხით საფეხმავლო ხიდი, რომელიც იყო, იქ იმყოფებოდნენ დაახლოებით 10 ტურისტი და ეს ტალღა, ამ ტალღის მიერ ხიდი ძალიან მცირედით გადარჩა, რომ ასევე არ ყოფილიყო ადამიანური ზიანიც. რაც შეეხება ასევე ადგილზე არსებულ ვითარებას, ის ხიდი, რომელიც ავტომობილო ხიდი იყო და მდებარეობდა მესტია ჭალა ჰესის წყალშემკრებ სადგურთან, ეს ხიდი არის დაზიანებული და განადგურებული. ჩვენ ვესაუბრეთ კომპანიის წარმომადგენელს, რომელიც აცხადებს, რომ უახლოეს პერიოდში მას შემდეგ, რაც დაათვალიერებენ გარემოს, მოხდება საფეხმავლო გზების მოწესრიგება, ამის შემდეგ კი უკვე დაიწყება აღდგენითი სამუშაოები, თუმცა ჯერჯერობით უჭირთ ზუსტ ზიანის რაოდენობაზე საუბარი, იმიტომ რომ წყალი ისევ დგას იმ ტერიტორიაზე და შეუძლებელი არის გაწმენდითი სამუშაოების დაწყება, თუმცა იმედოვნებენ, რადგან წყალშემკრები აღჭურვილი იყო თანამედროვე ტექნიკით, არ იქნება ეს ტექნიკა დაზიანებული და ძალიან მალე მოხდება სვანეთი ჰიდროს წყალშემკრების სადგურის აღდგენა, ასევე იმ ხიდების და გზების, რომელიც წყალმოვარდნის შედეგად დაზიანდა. აქ საუბრობდნენ ადგილობრივები, თითქოს სწორედ ჰესის გამო მოხდა ამ სტიქიის გამოწვევა, თუმცა როგორც კომპანიის ტექნიკურმა დირექტორმა განმარტა, წყლის დაგუბება მოხდა გაცილებით ზევით, ვიდრე მდებარეობს სვანეთი ჰიდროს შენობები, ასე რომ როგორც ლუკა ჩაჩიბაიამ ჩვენთან საუბარში განმარტა, გუშინდელი სტიქია არ უკავშირდება ჰესის მშენებლობას და ეს არ არის სწორი ინფორმაცია. ტრუბები წაღებული აქვს, ხიდი წაღებული აქვს. მომეტი რა. დაგუბება არის როგორც გქონდა. დაგუბება არაფერი არ არის, მოდის მოედინება პირდაპირ წყალი. არის საშიშროება ჩაგვიდა. იმატებს ყოველ წუთში და აბა რა ვიცი ახლა. ჩახერგილი არის იმას, ხიდს აქვს ჩახერგილი მთლიანად ეს. ქვები და ეს და სად გადავა ეს წყალი ივნისის წინასწარ. ღვარცოფული წარმონაქმნი, რომელიც მესტია ჭალას ხეობაში დაგროვდა, ბევრად უფრო მაღლა წარმოიქმნა, ვიდრე ჩვენი ჰესის ნაგებობები. რაც შეეხება იმ სიტუაციას, ჩვენ ქონდა დილას კონსულტაციები გეოლოგებთან, ჰიდროგეოლოგებთან, სწორედ ჰესის ნაგებობებმა შეასრულეს ის შემაკავებელი სტიქის შემაკავებელი ფუნქცია, რომ ის თუნდაც ხენარგავები ან დიდი ლოდები არ ჩამოიტანა დაბამდე. გუშინ სადღაც დაახლოებით 5 საათზე მოხდა ტალღური წყალმოვარდნა მესტია ჭალა ხეობაში. და სწორედ ჩვენმა ჰესის ნაგებობებმა, როგორც წყალმიმღებმა, ასევე სადგურის შენობამ შემაკავებელი ფუნქცია შეასრულა.
სვანეთში ახლა ამინდი გამოვიდა, აღარ წვიმს, ასე რომ სვანეთის ჰიდროს წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ დღეს მოახერხებენ ვერტმფრენისძებიდან დაათვალიერონ ტერიტორია, სადაც მოხდა დაგუბება წყლის და შემდეგ უკვე ამნაშალი მასალის ჩამოტანა სვანეთის ჰიდროს წყალშემკრებ სადგურამდე, იმისთვის რომ ასევე განისაზღვროს სამომავლო პერსპექტივაში, როგორ შეიძლება იქნას არიდებული მდინარის წყალმოვარდნა თავიდან, რაც შეეხება ტურისტებს, რომლებიც იმყოფებოდნენ მესტია-ჭალას ხეობაში, სამაშველო სამსახურების სწრაფი რეაგირებით მოხდა დაახლოებით 100-მდე ადამიანის გამოყვანა ხეობიდან, ისე რომ მათ არ მიუღიათ ფიზიკური დაზიანებები. ყველა ადამიანი, ვინც სტიქის ზონაში იმყოფებოდა, არის სასტუმროში და ახლა აძლევს ჩვენებებს სამართალდამცველებს იმის შესახებ, თუ რა მატერიალური ზიანი მიადგათ მათ. დიდი მადლობა მარიამ, ეს იყო მარია მოშთანი, რომელიც პირდაპირ ეთერში სტიქიის ზონიდან ზემო სვანეთიდან საუბრობდა. პარალელურად კი სტიქიას ებრძვიან ქვემო სვანეთშიც ჯერ კიდევ უცნობია რაოდენობის ზარალი მიადგა ლენტეხის მუნიციპალიტეტს. ამას სპეციალურად შექმნილი კომისია დაადგენს. მდინარეების ჩოლშურას და მუხრას ადიდების შედეგად ლენტეხის მუნიციპალიტეტის 10 სოფელი გარესამყაროს ამ დრომდე მოწყვეტილია. დანგრეულია ხიდები, ლენტეხი უშგულის დამაკავშირებელ ცენტრალურ გზაზე კი მეწყერი ჩამოწვა. დაზიანებულია საგზაო ინფრასტრუქტურა. იქ ამ დრომდე შესაბამისი ტექნიკა მუშაობს. გადაუღებელი წვიმის შედეგად მდინარეები ადიდდა, რამაც სოფელ ტბიბამდე, დურაშამდე და საყდრამდე მისასვლელი გზები ჩახერგა. უხვინალექის შედეგად დაზიანდა სოფელ მუცთან დამაკავშირებელი ერთადერთი ხიდიც, რომელსაც წყალმა ბურჯი გამოაცალა. ადიდებულმა მდინარემ მთლიანად წაიღო ხერიის ხიდი. დაზიანებულია შიდა სასოფლო გზებიც. მდინარე ჩოლშურამ მნიშვნელოვნად დააზიანა ლენტეხი უშგულის დამაკავშირებელი ცენტრალური გზაც. ჩამოწოლილი მეწყრის გამო მანქანის გადაადგილება თითქმის 10 საათის განმავლობაში აკრძალული იყო. ერთისმინე თანაშინარებით ამინდი გამოსული არის რეაბილიტაციური სამუშაოები დაიწყება, დაწყებულია თითქმის ის მიტოვებული სოფლები, რომელიც მოსპეცილია რაიონის ცენტრის. ალბათ საამამდე ავადგენთან სოფლებში გზებს 6 სოფელი არის გარესამყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიას მოსპეცილი ინტეგრაციის სამუშაოები დაწყებული არის. ფიქრობ, რომ ნაწილობრივ მაინც ფრენად ავადგენთ მოძრაობას. სხვა მნიშვნელოვანი სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. ირაკლი ოქრუაშვილს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ. დაკავების შემდეგ პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერი გუშინ საღამოს თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში გადაიყვანეს. ის უკვე ინახულა მისმა ადვოკატმაც მამუკა ჭაბაშვილი ამბობს, რომ ოქრუაშვილი დაკავებას რუსთავიორთან დაკავშირებით მის გააქტიურებას უკავშირებს. ირაკლი ოქრუაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ დააკავა მას ბრალად ედება ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, ხელმძღვანელობა და მასში მონაწილეობა. საქმე უკავშირდება 21 ივნის პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ გამოძიების ფარგლებში დადგინდა, რომ პარლამენტის შენობაზე მიტანილი შტურმის დროს ოქრუაშვილი თანხმლებ პირებთან ერთად მოუწოდებდა აქციის მონაწილეებს და თავადაც ცდილობდა პარლამენტის შენობაში შეჭრას. ასევე მონაწილეობდა სხვადასხვა ჯგუფურ ძალადობრივ მოქმედებაში. პირდაპირ უკავშირებს მის გააქტიურებას რუსთავიორთან და მხოლოდ მასთან და სხვა არაფერთან. როგორც თვითონ ამბობს პირადად ძალიან შეაწუხა ბიზინა ივანიშვილი რუსთავიორის თემით და არ იყო გამორიცხული მისთვის ეს ამბავი, რაც ახლა მოხდა. 500-მდე ადამიანი ჩანს, რომლებიც აქეთ-იქიდან ჭიდაობენ. მათ შორის არის ირაკლი ოქრუაშვილი, ეგ არის და ეგ ისიც იქ იყო იმ მიტინგზე, არა აბსურდი და სისულელი არის. ირაკლი ოქრუაშვილის დაკავებას უკვე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრიც, რა განცხადება გააკეთა მამუკა ბახტაძემ, ამას ვრცლად გვეტყვის ჩემი კოლეგა თამთა ასანიძე პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ? ირაკლი ოქრუაშვილის დაკავების საკითხის გარშემო იაფასიანი სპეკულაცია მიმდინარეობს. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაკავების კომენტირებისას განაცხადა, როგორც მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, ოპოზიციური ძალები ცდილობენ საკითხის გარშემო კითხვები გააჩინონ, თუმცა კადრებში ყველაფერია ასახული. რაც შეეხება ირაკლი ოქრუაშვილის განცხადებას, რომ მისი დაკავება პოლიტიკური ანგარიშწორება იყო, მამუკა ბახტაძე აცხადებს, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია. ოპოზიციის უპასუხისმგებლო ნაწილი მუდმივად ცდილობს რომ გააჩინოს კითხვის ნიშნები ყველაფრის გარშემო და არსებობს ისეთი საკითხები, რომელიც თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის იყო ძალიან ნათელი. ეს ელემენტარულად კადრებში ჩანს ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან იაფასიანი სპეკულაცია, მიმდინარეობს
საგამოძიებო პროცესი აქედან გამომდინარე მე რა თქმა უნდა თავს შევიკავებ ამ ტიპის შინაარსობრივი შეფასებისგან, მაგრამ ფაქტი არის შემდეგი, რომ საქართველოში არსებობს სამართლიანი და ობიექტური მართლმსაჯულება და დობის ხარისხი არის ძალიან მაღალი ამ პროცესების მისამართით. კანონის წინაშე ყველა ვართ თანაბარი. ეს არის პრინციპი, რომელსაც ეფუძნება დემოკრატიული საზოგადოება. და ამ პრინციპიდან გადახვევა არ შეიძლება. პრემიერ-მინისტრი ასევე TBC ბანკის დამფუძნებლების სირგვლივ განვითარებულ მოვლენებს და ანაკლიის სპორტის საკითხს გამოეხმაურა, როგორც მამუკა ბაღდაძემ აღნიშნა, ანაკლიის სპორტი ქვეყნისთვის სტრატეგიული ობიექტია და ის აქტიურად არის ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში. ასევე მან აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა გააკეთებს ყველაფერს, რომ ანაკლიის სპორტი ქვეყანას ჰქონდეს, რაც შეეხება საქმეს. მამუკა ბაღდაძე აცხადებს, რომ საქმესთან დაკავშირებით პროცესი მაქსიმალურად გამჭვირვალე იქნება. ხმაწყლოვანი პორტის გარეშე საქართველოს ვერ შეძლებს თავისი ტრანზიტული პოტენციალის სრულფასოვან რეალიზაციას, აქედან გამომდინარე ჩვენთვის მას აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა და ანაკლიის პროექტის რეალიზაცია აუცილებლად უნდა მოხდეს და ის აუცილებლად მოხდება. მე ამასთან ერთად კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო და ყველას მოუწოდო, რომ მეგობრებო, ნუ ვცდილობთ ეს თემები დაუკავშიროთ ერთმანეთს. ეს არის ჩემი მოწოდება ყველა ხარის მიმართ, მათ შორის იქნება ეს მამუკა ხაზარაძე თუ სხვა ადამიანები, ან პოლიტიკოსები, რომელიც ცდილობენ პოლიტიკური ქულები დაიწერონ ამ პროცესისგან, რომ ამ განცხადებებით არ დავაზიანოთ ჩვენი ეკონომიკისთვის ასეთი მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტიტუტი. TBC ბანკი არის სისტემური ბანკი, ის არის ძლიერი ბანკი, ის არის წარმოდგენილი ლონდონის საფონდო ბირჟაზე, აქედან გამომდინარე ჩვენს განცხადებებში ძალიან პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ თითოეულ სიტყვას და თითოეულ შეფასებას. ეს შეფასებები პრემიერ-მინისტრმა დუშეთში გააკეთა, სადაც ქალაქის ისტორიული უბნების რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს. მამუკა ბაღდაძემ დაათვალიერა რეაბილიტაციო სამუშაოები. საუბარია მე-19-მე-20 საუკუნეში აგებულ სახლებზე, რომლებიც 40 სახლის რეაბილიტაციაზე, საიდანაც 24 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. დიდი მადლობა თამთა, ეს თამთა ასანიძე იყო. განვაგრძობთ გამოშვებას. ირაკლი ოქრუაშვილის პარტიის წევრები მის დაკავებას პოლიტიკურ დევნად აფასებენ და საპროტესტო აქციებს აანონსებენ. გამარჯვებული საქართველოს ლიდერები საგანგებო მიმართვას საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც გაავრცელებენ. თქვენ ნახევარი გავიდა იმ მოვლენებიდან 2021-დან და რა შეისვალა და რატო თუ აქ იყო ირაკლი ოქრუაშვილი, ხომ ადგილზე იყო. ეს არის მხოლოდ მისი აქტიურობა, ეს არის ის მზარდი მისი რეიტინგი და ეს ყველამ ნახა და ყველა გზნობდა ამას და ის შიში, რომელიც გავშთა სწორედ ირაკლი ოქრუაშვილის და მისი როგორც პოლიტიკური ფიგურის, ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერის მიმართ. რატომ ირაკლი ოქრუაშვილი პირველი? იმიტომ რომ ბოლო დღეების განმავლობაში ოქრუაშვილის განცხადებები პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს, კერძოდ რუსთავიორთან დაკავშირებით, თავისუფალ მედიასთან დაკავშირებით. ამიტომ მე ვფიქრობ და ჩვენ ვფიქრობ და მე მგონი ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ფიქრობს, რომ ეს არის ძალიან სერიოზული შეცდომა ბიძინა ივანიშვილის, რომელიც საბედისწერო შეიძლება აღმოჩნდეს მისთვის. მართველი გუნდის ოპონენტების აზრით ირაკლი ოქრუაშვილის დაკავება ოპოზიციის დაშინებას ემსახურება. უმრავლესობის წევრებს კი მიაჩნიათ, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ოქრუაშვილის დაკავება არანაირ პირად ინტერესებს არ ემსახურება. მთავარი ისტორია აქ არის ვინ აკავებს. აკავებს გახარია, რომელიც თავად არის მთავარი ეჭმიტანილი სიცხლეად დარბევაში და გავრილობის ღამის მოწყობაში. ბუნებრივია ეს ყველაფერი ემსახურება პოლიტიკური ოპოზიციის დაშინებას. ბიძინა ივანიშვილს გონია, რომ პოლიტიკური ოპონენტების ამგვარი განეიტრალებით, მათი დაკავებით თუ მათზე სამაჯურების დადებით, როგორც ეს ნიკამალიას შემთხვევაში მოხდა, რამენაირად ის გაიხანგრძლივებს ძალაუფლებას, მაგრამ ეს ყველაფერი მოქმედებს პირიქით, ასეთი ტიპის დაჭერები, ასეთი ტიპის რეპრესიები მხოლოდ და მხოლოდ დააჩქარებს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დასაწყისს. არც ერთი თანამდებობა, არც ერთი აქტივობა არ არის დამაბრკოლებელი იმის, რომ სამართალი აღსრულდეს და კანონის წინაშე ყველა მაგოს პასუხი. აქედან გამომდინარე გამორიცხულია რაიმე სახის პირადი თუ სუბიექტური დამოკიდებულება ამ პროცესადმი. მთავარია, რომ
ფიქსირდებოდეს ფაქტი იყოს გამყარებული შესაბამისი მტკიცებულებებით და პროკურატურამ შესაბამისი სტანდარტის დაცვით იდაოს ამ აღნიშნულ საკითხზე და სასამართლომ განახორციელოს კონტროლი ამ პროცესისადმი. შინაგან საქმეთა სამინისტროში გამართულ ბრიფინგზე ცნობილი გახდა, რომ ირაკლი ოქროაშვილის გარდა კიდევ დაკავებულია 4 ადამიანი. მათი აყვანაც 21 ივნის პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება. უწყება ვიდეო მასალასაც ავრცელებს, რომელშიც პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენებია ასახული. გამოძიებით დადგინდა, რომ ისინი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებული მოვლენების დროს მონაწილეობდნენ ჯგუფურ ძალადობასა და პოლიციელებზე თავდასხმაში. ორგანიზებულად შტურმით ცდილობდნენ პარლამენტის შენობაში შეჭრას. ასევე უნდა ითქვას, რომ აქციაზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის ბრალდებით პასუხისგებაში სულ მიცემულია 17 ადამიანი. მათ შორის პარლამენტის წევრი ნიკანორ მელია, რომელსაც ბრალი ედება ჯგუფური ძალადობის ხელმძღვანელობასა და მონაწილეობაში. სამინისტრო გამოძიებას ინტენსიურად განაგრძობს. რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან კი საპროტესტო აქციები გრძელდება და ის დღეს 8 საათზე განახლდება. აქცია უკვე რამდენიმე დღეა გადაცემა სირცხვილიას ფორმატით მიმდინარეობს. თუ ვინ იქნებიან დღევანდელი სტუმრები, ჯერჯერობით უცნობია. გუშინ პროტესტის 36 დღეს გადაცემის თემა მალხას მაჩალიკაშვილის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს დაეთმო. გადაცემის დასასრულს მაჩალიკაშვილმა პარლამენტის წინ კარავი გაშალა. ვაგრძელებთ ახალ ფორმატში მაუწყებლობად, ეს არის საზაფხულო ფორმატი დავარქვით პირობითად, იცით მასობრივ აქციებს უბრუნდებით სექტემბერში, ახლა რესურსების ოპტიმიზაციის მიზნით და მოცვის გაზრდის მიზნით გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო აქედან მაუწყებლობა. მთელი ზაფხული ასე ვაპირებთ ამ დღეს და ხვალ არ არის, კვირაობით გვექნება ხოლმე ეგრეთ წოდებული ფლი მარკეტი. ვფიქრობთ, რომ ჩვენი გადაცემა ნამდვილი საზოგადოებრივი მაუწყებელი დავტესტეთ წარმატებით, სწორედ ამიტომ ვაგრძელებთ ამ ფორმატს მთელი აგვისტოს განმავლობაში საზაფხულო რეჟიმში. სტუმრებს წინასწარ ვერ გიმხელთ, რადგან ამ დრომდე მიმდინარეობს მოლაპარაკებები მათთან. მთელი აგვისტო ვაპირებთ აკოფნას, ხოლო სექტემბრიდან კი ვიწყებთ ფართომასშტაბიან აქციებს, მანამ სანამ გიორგი გახარი არ გადადგება. რუსთაველის ყოფილი გენერალური დირექტორი ახალი ტელევიზიის შექმნას აანონსებს. ამის შესახებ ნიკა გვარამიამ სოციალურ ქსელში ვრცელი განცხადება დაწერა. მისი თქმით, ის მზად არის პარტნიორებთან ერთად გააკეთოს ქვეყნის მთავარი ტელევიზია. უკეთესი, იმაზე უკეთესიც, რომელიც აქამდე საუკეთესო ეგონა. ჩემთვის ეს ალბათ ცხოვრების მთავარი გამოწვევაა. მე კრიზის მენეჯერი ვარ. არ მიყვარს რუტინა და არასდროს მიშენებია ნულიდან. მე შემიძლია გავაცოცხლო მკვდარი კომპანია, მაგრამ არასდროს მიმიცია დასაბამი ახალი კომპანიის სიცოცხლისთვის. ამ გამოწვევაში ზუსტად ვიცი, ვისი დახმარება მჭირდება, ვინ იქნება ჩემი მთავარი დასაყრდენი, ჩემი თანაგუნდელი. წერს ნიკა გვარამია Facebook-ის გვერდზე. პარლამენტში დღეს რუსთაველის დამფუძნებლებს მოусმენენ დავით დვალი და ჯარჯი აქიმიძე საკანონმდებლო ორგანოში საჯარო ფორმატში დამოუკიდებელ დეპუტატებს ლევან კობერიძეს, ლევან გოგიჩაიშვილს, კობან ნარჩემაშვილსა და გედევან ფოფხაძეს შეხვდებიან. დამოუკიდებელი დეპუტატები ამბობენ, რომ რუსთაველის თემა არის მნიშვნელოვანი და აუცილებელია საკითხის საჯარო სივრცეში განხილვა. ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი თქვათ იმ ადამიანების პოზიციების მოსმენა, რომლებიც თვლიან, რომ რაიმე ფორმით, ან თქვათ სახელმწიფოს მხრიდან, ან სხვა მხრიდან, თქვათ არის მათი უფლებების დარღვევები. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის წესთან დაკავშირებულ პროცედურებზე იმსჯელებენ დღეს პარლამენტში. სწორედ ამ თემაზე შეხვდებიან ერთმანეთს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე, ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე და იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორი. ანრი ოხანაშვილის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე. შეხვედრის მიზანით საზოგადოების წარმომადგენლებთან საკითხზე პოზიციების გაცვლა და შეჯერება. შევხვდები ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს და იურიდიული დახმარების სამსახურის ხელმძღვანელს, რათა გავუცვალოთ ერთმანეთს პოზიციები, თუ როგორ წარმოგვიდგენია მათი ჩართულობა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესში. მოგეხსენებათ, რომ ეს პროცესი კანონის დონეზე გაწერილია, მრავალეტაპიანი პროცედურაა, ეს პროცესი წარიმართება ხანგრძლივად. და ჩვენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში მაქსიმალურად უზრუნველყოფთ, რომ ეს პროცესი წარიმართოს გამჭვირვალედ.
იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრება დაახლოებით 1 საათის წინ დაიწყო და ამ წუთებშიც გრძელდება დღეს საბჭოს წევრები 3 კანდიდატს ნუნუ კვანტალიანს, მაია კოპალეიშვილსა და შოთა ლაითაძეს მოусმენენ. მოსმენა თითოეულ კანდიდატთან დაახლოებით 3 საათს გაგრძელდება. გასაუბრების დაწყებამდე გაეცნობიან კანდიდატთა ბიოგრაფიულ მონაცემებს, ამის შემდეგ კი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები კითხვებს დასვამენ. მომღერალი თიკა ჯამბურია დედასთან ერთად ხელწერილი საფუძველზე გათავისუფლდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ თიკა ჯამბურია და დედამისი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით გათვალისწინებული 173 მუხლით დააკავეს, რაც პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევას გულისხმობს. უწყების განცხადებით ისინი არ დაემორჩილნენ პოლიციელების კანონიერ მოთხოვნას და სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, რასაც დაკავება მოჰყვა. რაც შეეხება მომღერლის არასრულწლოვან შვილს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, მან დედასთან დარჩენის სურვილი გამოთქვა და ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით პოლიციამ არასრულწლოვანი დედასთან დატოვა. როგორც ცნობილია, ინციდენტი მოჰყვა თავისუფლების მოედანზე პუშკინის სკვერის სიახლოვეს, მანქანის პარკირებასთან დაკავშირებულ ადმინისტრაციულ დარღვევას. ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ბრალდებით პოლიციამ წარსულში ნასამართლები 30 წლის მამაკაცი დააკავა. სამართალდამცველებმა მისი საცხოვრებელი სახლის შხრეკისას მაკაროვის პისტოლეტი და 8 საბრძოლო ვაზნა ნივთმტკიცებად ამოიღეს. მიმდინარეობს გამოძიება დანაშაულის 3-დან 6 წლამდე ვადის თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის 2 ფაქტი გამოავლინა და 2 ადამიანი პასუხისგებაში მისცა. ერთ შემთხვევაში ბრალდებულმა თბილისის აეროპორტის გავლით საბაჟო კონტროლისაგან მალულად საქართველოს ტერიტორიაზე შემოიტანა არადეკლარირებული 163 ცალი მობილური ტელეფონი, ხოლო მეორე შემთხვევაში საბაჟო გამშვებ პუნქტ ცარფის გავლით საქართველოში შემოიტანეს 1914 კილოგრამი არადეკლარირებული ტექსტილის ნაწარმი. დაკავებულს 5-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ შემთხვევაში ბრალდებულმა თბილისის აეროპორტის გავლით საბაჟო კონტროლისაგან მალულად საქართველოს ტერიტორიაზე შემოიტანა არადეკლარირებული 163 ცალი მობილური ტელეფონი, ხოლო მეორე შემთხვევაში საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოში შემოტანილი იქნა საერთო ჯამში 1914 კილოგრამი არადეკლარირებული ტექსტილის ნაწარმი. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საერთო ჯამში ამოღებულია 161,000 ლარის ღირებულების საქონელი. სტატისტიკის ეროვნული სამსახური 100 წლისაა. საიუბილეო ღონისძიება სასტუმრო რუმში გაიმართა. საღამოს 300-მდე სტუმარი და თანამშრომელი დაესწრო. მათ შორის სხვადასხვა ქვეყნის სტატისტიკის სამსახურების წარმომადგენლები. საქსტატის ხელმძღვანელებმა თანამშრომლებს, რომლებიც 50 წელზე მეტია სტატისტიკის სამსახურში მუშაობენ, სიგელები, ხოლო სამსახურის ყოფილ უფროსებს საიუბილეო მონეტები გადასცეს. საზოგადოებას სიტყვით მიმართა პრემიერ-მინისტრმაც. ხანძარი იყო გვიანღამით მუხად გვერდის სასაფლაოზე ცეცხლი ბალახს წაეკიდა. ადგილზე მობილიზებული იყო 5 სახანძრო ავტოცისტერნა. მეხანძრე მაშველებმა ხანძრის ლოკალიზება და ლიკვიდირება მალევე შეძლეს. ცეცხლი დაახლოებით 2 ჰექტარზე იყო გავრცელებული. აგრარულ ნარჩენებსა და ქარსაცავის ზოლის გადაწვის შემთხვევაში ჯარიმები გამკაცრდება. ამის შესახებ დედოფლის წყაროში ხელისუფლების წარმომადგენლებმა ფერმერებთან შეხვედრაზე ვრცლად ისაუბრეს. საკითხი მას შემდეგ გააქტიურდა, რაც ამ მუნიციპალიტეტში ხორბლის მოსავლის აღების შემდეგ სახნავს ათესი ფართობების გადაწვის შემთხვევები წელსაც შეინიშნება. შეხვედრას დარგის სპეციალისტებიც ესწრებოდნენ. მათ მოსახლეობას განუმარტეს, რომ ნიადაგის გადაწვა გაუდაბნოებისკენ მიმართული ქმედებაა, რომელიც ეკოლოგიურ პრობლემებს გამოიწვევს. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში 15,000 ჰექტარის სახნავს ათესი ფართობიდან 25,000 ჰექტარამდე ფართობი გადამწვარია. ფერმერები ამ მეთოდს ნაკვეთის მარტივად გასუფთავების მიზნით იყენებენ. ეს კი სპეციალისტების შეფასებით ნიადაგის ფლორისა და ფაუნის განადგურებას იწვევს. შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი მომზადდება, რომლის მიზანიც პრევენციული ღონისძიებები და რეგულაციების გამკაცრება იქნება. ასეთი ფორმით მოქცევა მიწასთან ასეთ დამოკიდებულება არის ვანდალიზმი, პირდაპირ მინდა ვთქვა. ესახდეს მიწის დეგრადაციას, ნაყოფიერების შემცირებას, მიწის ორგანული ფენის განადგურებას, რომელსაც საუკუნეები ჭირდება მის აღდგენას და რაც თავარია ახდენს ბიომრავალფეროვნების განადგურებას. ეს არის მავნე ჩვევა,
რომელიც ათეული წლების განმავლობაში არის როგორც თქვენ დამკვიდრებული და რომლის გადაჩვევა არის ყველაზე რთული. გადაწვას სჭირდება 1 ასანდის მიკიდება და ეს ხმელი მასა იწვის მაშინვე. და ამ 55,000 ჰექტარზე ძალიან ძნელია რომ დაიჭირონ. ბერკეტები იქნება ერთი, რომ უნდა საკანონმდებლო მიდგომა უფრო გამკაცდეს. ანუ პასუხისგებლობა უნდა დაადგეს პირდაპირ ნაკვეთის მფლობელისა თუ მასზე ცეცხლი გაჩნდება. რეგულაციების გამკაცრება არაფერ დიდ შედეგს არ მოგცემს. დედოფლის წყაროს რაიონი არის საკმაოდ უზარმაზარი რაიონი, 80-100 კილომეტრი აქვს სიგრძე. ამხელა ტრიალ მინდვრებში შეუძლებელია იმის დანახვა, რომ ცეცხლს ვინ გააჩენს, საიდან წამოვა, იქ 1000 მანქანა მიდის, მოდის საიდან ვინ გააჩენს, შეგნებულად აკეთებენ ამას, რომ თავის ნაკვეთი გადაწვან და ამით მგონია, რომ დიდ შედეგს ვერ მივაღწევთ. და ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ მთავარმა პროკურატურამ სასამართლოს უკვე მიმართა იმისათვის, რომ ბადრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძისთვის აკვეთის ღონისძიება შეაფართოს სასამართლომ. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას რა თქმა უნდა უკვე გიამბობთ მომდევნო გამოშვებაში. მანამდე კი დღის სხვა მნიშვნელოვანი სიახლეებით განვაგრძოთ. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მედია აკადემიამ ტელევიზიისა და ონლაინ გამოცემების ჟურნალისტებისთვის სოციალურ მედიაში ამბის თხრობის გზებზე ორდღიანი სემინარი ჩაატარა. ჟურნალისტებმა გამოსცილ ტრენერებთან ერთად თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით იმუშავეს მულტიმედიური პროდუქტების შექმნასა და მათი განთავსების ეფექტიან ფორმებზე. სემინარი ისეთ კონკრეტულ საკითხებს მოიცავდა, როგორიცაა თემების გაშუქების სტრატეგია და აუდიტორიის ანალიზი. თანამედროვე სამყარო მოითხოვს თანამედროვე უნარებს ჟურნალისტებისთვის იმისათვის, რომ მათ შეძლონ აუდიტორიის უკეთ და ეფექტური ფორმებით ინფორმირება, შესაბამისად ზუსტად ამას ემსახურებოდა ეს ტრენინგი, რომელიც 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ორდღიანი ტრენინგი, რომელიც გავიარე მედია აკადემიაში, იყო ძალიან საინტერესო. თემა იყო ამბის თხრობა, რაც ვფიქრობ, რომ ყველა ჟურნალისტისთვის არის ერთ-ერთი აქტუალური. მივიდეთ ბევრი ახალი ინფორმაცია, რომელსაც აუცილებლად გამოვიყენებ ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში. კვლევებიც აჩვენებს, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი იღებს ინფორმაციას ინტერნეტიდან. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიები ადაპტირდნენ სოციალურ მედიაში. ეს არ არის საუბარი მხოლოდ ონლაინ მედიებზე, არამედ ლაპარაკია ტელევიზიებზეც, რომლებიც უფრო და უფრო მეტ კონტენტს ქმნიან ვებისთვის და ინტერნეტისთვის და სოციალური ქსელისთვის. სოფელ კაჭრეთში საზოგადოებრივი კოლეჯის აისის ბაზაზე საზაფხულო ბანაკში საქართველოს სხვადასხვა რეგიონის მოსწავლეები ისვენებენ. ისინი პარალელურად პროფესიულ მიმართულებებს ეუფლებიან. პროგრამა ითვალისწინებს კინოგადაღებების, სცენარის სპეციფიკის, მონტაჟის სწავლებისა და ფოტოხელოვნების გაცნობას. მოსწავლეები ასევე ჩართულნი არიან ინტელექტუალურ, სპორტულ აქტივობებსა და გუნდურ თამაშებში. საფხულის განმავლობაში ბანაკი მცირე კონტინგენტიანი საჯარო სკოლების 400 მოსწავლეს უმასპინძლებს. ბანაკში ვარ ზოგადად მესამედ და არც ერთ ბანაკში ასე კარგად თავი არ მიგხსნია, როგორც ლიდერებთან, როგორც ზოგადად მომუშავე ხალხთან. არის არაჩვეულებრივი ადგილი, საიდანაც წასვლის სურვილიც კი არ მაქვს. აღნიშნულ ბანაკში ვიმყოფები პირველად და ძალიან სასიამოვნო დროს ვატარებ. შევიძინე ახალი მეგობრები, მოვახდინე ჩემი ნიჭის რეალიზება და შევიძინე ძალიან ბევრი ინფორმაცია. საქართველოს საქმიანი ტურიზმის პოტენციალს ყაზახეთში გაეცნენ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიურომ ალმა-ათაში ადგილობრივი წამყვანი ტუროპერატორებისთვის პრეზენტაცია გამართა. ღონისძიებას დაესწრო საქართველოს ელჩი ზურაბ აბაშიძე. ღონისძიება ავიაკომპანია Air Astana-სთან თანამშრომლობით გაიმართა. პრეზენტაციას ესწრებოდნენ ყაზახეთის 35-ზე მეტი ტუროპერატორი და საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს წევრი 20 ორგანიზაციის წარმომადგენელი. ღონისძიების ფარგლებში ქართული კერძო სექტორისა და ყაზახეთის საქმიანი ტურიზმის სფეროს წამყვანი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა შეხვედრები გამართეს. საქმიანი ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო ბიუროს ორგანიზებით ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ნობადობის სასამართლებელი ღონისძიება ყაზახეთში. ყაზახეთი მნიშვნელოვანი ბაზარია ჩვენი ქვეყნისთვის, შესაბამისად ძალიან ბევრი აქტივობა ხდება იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია სწორედ მოხდეს. ამახვილდა ყურადღება იმასთან დაკავშირებით, საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა და ამისი არაერთი მაგალითი არსებობს საერთაშორისო ძალიან ავტორიტეტური ორგანიზაციების შეფასებებიდან გამომდინარე. უცხოეთის მნიშვნელოვანი სიახლეების დრო მოვიდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში 2003 წლის შემდეგ პირველად ფედერალურ დონეზე სიკვდილით დასჯის განაჩენი აღსრულდება. ამის შესახებ გენერალურმა პროკურორმა განაცხადა. უილიამ ბარის თქმით, სასჯელი ინდიანის შტატის საპატიმროში მყოფ 5 მჟავრდებულს შეეხება. განაჩენი დეკემბერსა და იანვარში აღსრულდება.
ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვა აცხადებს, რომ 2 დღის წინ ჩრდილოეთ კორეის მიერ გამოცდილი რაკეტები სავარაუდოდ ახალი ტექნოლოგიით არის შექმნილი. ტელეკომპანია Fox News-ის ცნობით მათ შეუძლიათ 690 კილომეტრი დაფარონ. სამხედრო ექსპერტები არც იმას გამორიცხავენ, რომ რაკეტები ფხენიანის მიერ ცოტა ხნის წინ განახლებული სამხედრო ხომალდისთვის იყოს განკუთვნილი. უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა რუსული ტანკერი ნეიმა და ეკიპაჟის წევრები გაათავისუფლა. ხომალდი რუსეთში მოლდოვის ტერიტორიის გავლით დაბრუნდება. უკრაინელი მაღალჩინოსნების განმარტებით რუსული მხარე ტანკერ ნეიმას ქერჩის სრუტის გადასაკეტად იყენებდა. გასული წლის ნოემბერში სწორედ ის გამოიყენა რუსეთმა ქერჩის სრუტეში უკრაინული ხომალდების წინააღმდეგ. მოსკოვში აცხადებენ, რომ ტანკერის დაკავების დეტალებს გაარკვევენ და შესაბამის ზომებსაც მიიღებენ. რუსეთში საპროტესტო აქციები არ წყდება. ოპოზიციის მხარდამჭერები მოსკოვის საქალაქო დუმის არჩევნებში დამოუკიდებელი კანდიდატების დარეგისტრირებას ითხოვენ. BBC-ს რუსული ბიუროს ცნობით ერთ-ერთი კანდიდატი ლიუბოვ სობოლი მოსკოვის საარჩევნო კომისიის შენობაში შევიდა და განაცხადა, რომ ტერიტორიას არ დატოვებდა, სანამ არ დაარეგისტრირებდნენ. კანდიდატი შენობიდან პოლიციამ ძალით გაიყვანა. უფლებადამცველების თქმით, სობოლი წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. საფეხბურთო კლუბი ჩიხურა ევროპა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე წაუგებლად გამოსვლას განაგრძობს. გუშინ დინამო არევანაზე საჩხერის გუნდმა შოტლანდიის აბერდინთან ფრედ 1-1 ითამაშა. ანგარიში პირველი ტაიმის ბოლოს 11 მეტრიანი საჯარიმო დარტყმით გიორგი კორიფაძემ გახსნა. სტუმართა შემადგენლობაში კი საპასუხო ბურთი ასევე 11 მეტრიანით გაიტანეს. ამ გუნდებს შორის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის საპასუხო შეხვედრა 1 აგვისტოს შოტლანდიაში გაიმართება. რითაც შეგვეძლო წარმატების მიღწევა, ეს იყო, რომ ბურთზე კონტროლი ქონოდა და უფრო მეტად მიმართულება გვეცვალა შეტევის და აი აქ მცველების უკან გვეძებნა ჩვენი შანსი, რომელიც თქვა რამდენიმეჯერ ჩვენ ეს გავაკეთეთ და მე ვფიქრობ, რომ უკეთეს გამართლების შემთხვევაში შეიძლებოდა, რომ ეს სხვა შედეგი დამთავრებულიყო. შედეგი ძალიან კარგია, მაგრამ თამაშის ხარისხით კმაყოფილი არ ვარ. ისიც აღსანიშნავია, რომ რამდენიმე მოთამაშეს ტრავმა ჰქონდა და სრული შემადგენლობით ვერ გამოვედით. შოტლანდიაში დაბრუნების შემდეგ გვეცდებით, ყველაფერი გავაანალიზოთ და უკეთესად ვითამაშოთ. ამ დროისთვის ეს იყო ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 14 საათზე დაბრუნდება. დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლე კი უნდა იხლოთ ჩვენს ვებგვერდზე imedi.news.gr. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.